გურჯაანის საბიბლიოთეკო და სამუზეუმო გაერთიანებამ ინტელექტუალური თამაშის რასა დროდის სასკოლო სერიის ფინალურ ექვსეულს უმასპინძლა. არაშენდის საჯარო სკოლის გამარჯვებულ გუნდს ბროლის ბუ და ფასიანის საჩუქრები გადასცეს. რასა დროდის სასკოლო ტურნირი გურჯაანის საბიბლიოთეკო და სამუზეუმო გაერთიანების ორგანიზებით ჩატარდა. მთლიანად პროექტში, ანუ შემოდგომის სერიაში ჩართული იყო გურჯაანის მუნიციპალიტეტის 14 საჯარო სკოლა. ფინალი საკმაოდ საინტერესო გამოვიდა და გამარჯობა მოიპოვა არაშენდის საჯარო სკოლის გუნდმა. საუკეთესო მოაზროვნე სერიის დასახელდა სოფელ კაჭრეთის საჯარო სკოლის გუნდის მოსწავლე თეა ბეროშვილი. ვფიქრობ, რომ პროექტი არის ძალიან წარმატებული. პროექტი იწვევს ახალგაზრდობის ძალიან დიდ დაინტერესებას. ეს ძალიან კარგია. დღევანდელმა ფინალმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რამდენად სარგებლიანია ამ პროექტში ჩვენი ახალგაზრდები, ჩვენი საჯარო სკოლის მოსწავლეების ჩართულობა, უდრის ის რამდენიმე მიმართულებით ავითარებს ბავშვს, მოსწავლეს. ეს არის გუნდური თამაშის პრინციპი, ეს არის ლოგიკური და სწრაფი აზროვნება, ეს არის ორგანიზებულობა, ეს არის სკოლაში შესწავლილი მასალის ყურადღებით გააზრება და პლუს ძალიან დიდი ზოგადი განათლების ქონის შესაძლებლობა იმისათვის, რომ სხვადასხვა მიმართულებით დასმულ კითხვებზე პასუხები იყოს ადეკვატური.